მონეტზე თუ გსმენიათ რამე. ეხლა ძალიან საინტერესო რაღაცას გაჩვენებთ. ხედავთ ჟანგისფერ ფენას, რომელიც დამპალ კუნძზე მოედო. ეს არის მისი სპორები. აი ახლა ფოტოაპარატით გადავიღებ და თან მოგიყვებით თუ რა არის ეს. ეს არის ერთუჯრედიანი არსება, ეს არის ამება, რომელიც იზრდება ძალიან წვრილ ბუშტუკებად დაბადებისას და ძალიან მალე ხდება მისი ზრდა. ის ცოტა მოძრაობს კიდეც და ასე ეძებს საკვებს, იკვებება სხვადასხვა პატარა ბაქტერიები. მისი სიცოცხლის ხანგრძლივობა ძალიან მცირე დროს ითვლის და გარემოს ეხმარება ნივთიერებების გარდაქმნაში, მერქნის დაშლაში და ასე შემდეგ. მონაწილეობს ეკოლოგიურ და ეკოსისტემურ პროცესებში. როდესაც ზრდას დაასრულებს, მიდის იმავე კონდიციამდე, რომ მზად არის გაუშვას სპორები. სპორებს უშვებს ძალიან საინტერესოდ. ეს არის ჟანგისფერი, შოკოლადისფერი მტვერი, რომელიც ჰაერში იბნევა. ეს შეიძლება გამოიწვიოს ნიავმა, შეგვიძლია სულის შებერვით გავაყრევნოთ სპორები და შეგვიძლია ფიზიკური კონტაქტითაც. ესეთი გახდა ჩემი თითი შეხების შემდეგ. ეს არის არსება, რომელიც ლამაზ, იშვიათ და განსაკუთრებულ ფორმას ქმნის ბუნებაში, რომელიც დიდ დაკვირვებას საჭიროებს. ეს არ არის იმდენად თვალსაჩინო, რომ ყველა კუთხეში ჩანდეს. ძალიან მცირე ზომის არის და ძალიან სპეციფიკური ვიზუალის მქონეა.